მოვედი მეგობრებო, კარფურიდან აი ესენი მოვიტანე. პროდუქტები, რაღაცები კი გავხსენით. კაც რაღაც რაღაცები ერთი პარტი კიდე იქით მაქვს. და პირველ რიგში ყურძენი და ბანანი გავრეცხე, იმიტომ რომ ეს მინდა რომ პირველ რიგში მზად იყოს. ხა მინდოდა ესენი ამომელაგებინა, ამოვალაგებ და მე ესე აი ესე გადავხედოთ უბრალოდ რეებია. დღეს რა შევიძინეთ, თითქმის ერთად იგივე სპენდულობ ხოლმე, აი რაღაცა ოდნავ რაღაცას განსხვავებულს თუ ვიყიდი ხოლმე და ამოვალაგებ ხა და ვნახოთ აბა რეები შევიძინე. აი მეგობრებო, რა დედი? ეხლა პარასკევს დაისვენებ, ის არის პრეტი ცხოვრება. პროდუქტები, რომელიც მე შევიძინე, ესე გამოიყურება, რძე შევიძინეთ, აი ესეთი, რომელიც წინაზე შევიძინე. დღეს არ იყო ძალიან ძვირი რძე, ანუ 6 ვარამდე ღირდა. ეს ლორი გავხსენით, ესეც გავხსენით. ფეტაყველი, რა დავარდა დე? ესეთი ფეტაყველი. ეს кай ხარის ხის წინა არ მოეწონა ჩემე უღლეს და აი სალათა ვიყიდე მწვანე პამიდურის და ეგ უკვე მივერთვით. ფარში ვიყიდე, ტოლმა უნდა გავაკეთო დღეს. და ლიზი კომიყიდე. ხო, ხომ თხოვე. დაჭრილი პური ვიყიდოთო და ეცობა ზემოდან რაღაცები ედო და ფორმა აქვს უ შეცვლილი, რა ვიცი, ტოსში გასწორდება ალბათ. ესეთი კეჩუპი. აი ესენი ვიყიდე, აქ არის თხილი მოხალული. ესე გავხსენი ცოცე იყო. აი ესეთი 1 კილოგრამი 37 ლარი. და აი აქ არის ფინიკი. აბა, მოკლედ ფინიკი და მე გადავიტან თებზე და გაჩვენებთ. აი ესეთი араჟანი და სულგუნი შევიძინეთ, აი ესეთი დაწნილი, ეს ლიზას უნდოდა. აი ესეთი დაწნილი. სულგონი და კიდე აი ესეთი სულგონი შევიძინე. და კიდე შევიძინეთ. ბავშვებმა დაინახეს ესეთი გარეცხელი კარტოფილი დაჭრილი შესაძლოა უკვე გამზადებული. წითელი ხალხი, კიტრი. ესეთი მწვანილი გარეცხელი და დაჭრილი, მაგრამ მხოლოდ კამა იყო და ნიახური და ოხრახოში, ნიახური და ოხრახოში არ მინდა და კინძი არასდროს არ არის ხოლმე ყობა. კინძი ყველაზე მოთხოვნადია, თითქმის ყველა საჭმას სჭირდება და კინძი ყოველთვის დეფიციტშია ხოლმე და ჩემო ქონმა რამდენჯერმე ნიახური მომიტანა და ამ ნიახურს სულ ეუნები რომ აღხმარობ და მაინც მოაქვს და მოაქვს. აი ესეთი კინძი ვიყიდე უსასუქო და კიდე ესეთი კინძიც ვიყიდე. ეს იყიდა და ლიზიკომ. გასინჯე. ლიზიკომ იყიდა. ეს ამითი აკეთებს ხოლმე, აი გუშონით. რაღაცა ბურთულებს, ამას ხშვნის და ამაში ზილავს და მეორე ბურთულებს მაცივარში ყინავს და რა ვიცი, თუ მოახერხე გადავიღე როგორ აკეთებს. ეს ორეო. ესეთი კომისის 15 ცალიანი 2 სანტინო დავამატე, გაროხი და ბარდა და ქათმი ისა. ამას აქვს სიმინდი. ანუ ერთი ოლივიესთვის, ერთი კიდე იმისთვის. ქათმი სალათისთვის, აი ეს ჩვენი ხილი. ხილი ბევრი არაფერი მეყიდე, კარფურში ხა დიდად ვერ იყიდი. ხილს ესეთი ამას აქვია ჭარხალი, სტაფილო და აქაც მწვანილები. ეს არის კინძი მეგობრებო, წაღან მოგატყუეთ და ეს არის ტარხუნა. ტარხუნა კი არა. ამას იცი აქვია წიწმატე, ხო. და ესეთი აირანი. ეხა დღეს ყავარდა მილევია, ხო? აი ესეთი და რომელმაც საოცარი სუნელი დააყენა, ხის ხმელზე ისე მიყვარს. ხო და ერთ სული მაქვს, აი ხლა ეს ყველაფერი ჩავალაგო. სახლი დაალაგებული მაქვს, მაგრამ თავიდან კიდე უნდა დავალაგო, რომ ყავა დავლიო გემრიელად და იქემ თქვენთან ერთადაც მოხდეს ეს ყველაფერი, აი ალბათ შემდეგ ვიდეოში. აი ხლა ესენი უნდა მივალაგო, ამიტომ დროებით და გემშვიდობებით ჩემო საყვალებო. შეკი. კიდე აი ესეთი შევიძინე, კიდე რაღამ დამავიწყდა მე ჩვენებინა. ზეხვი. ეს ჩემი საყვარელი ყველიანი სოსისი და ესეც ეს სოსისი უფრო მომწონს, ესეც ყველიანი, ეს გავხსენი და გავსინჯე კიდე შევჭამეთ და ესეთი ერთი კიდე გვაქვს, ნუ მცოთ ერთი აღარ არის რა და რა ვიცი ამ კვირაში უნდა ყვეყოს. აი ესეთი ამბები. აი მოვამზადე მეგობრებო, ეხა მინდა ყავა მოვიდუღო და თხილთან ერთად გემრიელად მივირთვა. თხილი მოუხდება ყავას ჩემი აზრით. შე რა სიტყვა, ტასო?
მეთახმები? ხო და ეხა მინდა მერე გაჩვენოთ. წამოთ ასე შენი საჩუქრები რაც იყიდევ და ვაჩვენოთ და შენები წლის. ეს გოგო მოკალათ და უკვე აქ. ეს ვიყიდე. აბა მაჩვენე. ვაიმე, ეს ბეკე ყოლი ძალიან ჩაკალელი. აა თან ჩხაკუნობს და? ეგან ტაპა ვიყიდე. ეს არის მეგობრებო. ამ მაღაზიაში ზოგადად იყიდება უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოები. აა შეიცავს მავნე ნივთიერებებს. ჩემი ამაში დევს. შემდეგი შეიძინა აი ესეთი ტაფა, რომელშიც დევს ნაირნაირი ჭურჭელეულობა. ახლა ტასომ გახსნა, აი მეორე იყო ესეთი. ნახეთ? ამაშიც ჭურჭელი და ბოსტნეული და რაღაცებია და იმაშიც, მაგრამ ტასომ რო გახსნა, ახლა ერთმანეთში გადაიდა და გადმოყაროთ. მიდი იქიდან ახლა მოყარე. გათვალიერებინა. აი ესე, ნახეთ? ჩიფსიც არის. რძე. არაქი. ჩიფსი. ეს ჩიფსია, ვითომ? აა, ჩიფსიო, კი, აწერია. აი ესეთი. ვაი. შაიდანი. ტასუნას ახლა ხო ისიც აქვს, მამიკომ რა ჩამოუტანა ჰოლანდიიდან და აი იმაში იყო შეფუთული და ესე იყო ამაში. აქეთ არის ლიზოს. გააჩერე, ვერ ხედავთ. აი ესენი ძალიან უნდოდა, რა ვიცი, 13 ლარი ღირდა, აი ეს 2 ცალი ერთად მიკრობილი იყო რაღაც თავის ყუთზე და ბავშვობას მახსენებსო, ამ ფერებზე მეც რაღაც ისეთ სიამონებას განვიცდი რა ვუყურებ, ძალიან ლამაზია. კიდე რა იყიდე? კიდე ვიყიდებ ესეთი ორი პლასტელინი. ძალიან კაი პლასტელინია რა აი. ქეხასავით არის. ხო, და ანუ ძალიან ბილია, ხა ზოგერთი რო არა, ეგეც ძალიან ბილია, არა, ზოგერთი, მაგრამ ეს ბილია. კიდე? კიდე? საყარელი მომენტი. ეს პასტი არის, ეს ეს პასტი. აღონ ჩვენ შეთანხმებულები ვართო, სახში არ ხსნის სკოლაში ხელოვნებაზე უნდა. არა, არ ხსნი მეთქი დედა. დედა. ეს სათხია. ეს პასტი არის, ეს მე არა, არა, დაახურე, ნუ ხსნი ისე გვაჩვენე. სახში არ მინდა მაგის ხსნა, იმიტომ რომ რამდენჯერაც სახში პასტი თამაშეს. დიგვანს ეს კამს წავსეს. აი ეს. ძალიან ლამაზებია, კი. თუკინა იერსამის ხაში გავიცვალე. ბავშვი მოკვეთ ფილინასკები ჩაიცვეს, იმიტომ რომ სახში აგრილდა. აი. რატო ჩადეს ხო ფაფა? არ ვიცი, დე, მე არ ჩამიტია მაგაშიიდო. აი ესე ტასუნა დადგება და მთელი დღე ითამაშებს და გაერთობა, ხო დე? იმებსაც გამოუტა. ახვალ. ახვალ. ალაში მივიდა და ამიტომ რომ მოხალ დაწერ იმეც ადინებ და მე რა მთელი დღე გამოგდის. ვარ იმეც ადინა და ვარ იმას ვიზამ წავალ სკოლაში. რატო? ხავაგაციან. ნახოთ, არ ვიცი, ცოტა ხმა შეცვლილი კი გაგდავ, ნახოთ ფალამდე. შევხედავ. წავიდეთ ახლა ყავა მოვადოღოთ ძალიან მინდა ერთი სული მაქვს რომ მოვედი. ითამაშე. პეტინები გავაკეთა. აა ცოტა ხანში ყავას დავლებ და მე ტასუნას შეუძლია რომ ითამაშოს, სახლი დავალაგე, ესე იგი რომ მოვედი გუშინ კი მთელი დღე გადავყევი სახლის დალაგებას, მაგრამ მე რომ მოვედი აა მაღაზიაში რომ ვიყავით და რომ მოვედით, ახლა მაღაზიიდან რომ მოვედი, თავისებურად აერია სახლი. აი აქ არის ჭურჭელი, რომელიც გავრეცხე და სანამ ეყავას დავლევ, კარგადაც დაიწყიტება და მე შევინახავ. აი ეს ნახეთ, ეს ჩემი საყვარელი ჭიქა. მაგრამ ყავას დავლევ აი ამიდან, ამიდან სო ჩაის და რძიან ყავას. ეს არის ნალიქენი ყავისთვის. მე რამდენი ჭიქები გვაქნახვარი. მოკლედ ეხა გავიმზადებ ჩემთვის ყავას გემრიელად დალაგებულ სახლში. ნუ სარეცხე ირეცხება და ნახოთ როგორ გამიშრება. და მე უკვე ბავშვებს ჩანთები უნდა ჩაულაგო, გაურეცხე გუში. ხა მინდა გაჩვენოთ ბავშვების ჩანთები რა კარგად გაშრა თავისით. აი ესე. გუშინ გაურეცხე და თითქმის მშრალი გამოვიდა მანქანიდან და აა მოკლედ ყველა შაბათს ვრეცხავ. ну гошин кვირა იყო რო გავრეცხე. არა, გუშინაც შაბათი იყო, დღეს არის კვირა. ხო, აი ესე გავრეცხე და მე ჩანთებში ჩაულაგებ. აქ თეთრეულები მაქვს რაც გამიშრა. და მე შევაწყობ კარადაში ხა ერთ შეხოლსაცველოდები, ცოტა ნესტიანი იყო რო გაშრება და მე მაგასაც იმას ვიზავ.
აი ესეთი ამბები ჩანთებში მე ციგნებს შევალაგე ბავშვების ტანსაცმელებს გავამზადებ დილისთვის და ბოლოს უკვე ტოლმა უნდა გავაკეთო მეგობრებო თუ მოვახერხე ვიდეოს გადავიღებ ტოლმას როგორ ვაკეთე ფაკეთ ლიზას მაგი და ლიზას თუ ტასოსი თუ ორივესი აი ესე აქ ტასო მე თვითონ ილაგებს ხოლმე ხო ამოლაგებული აქვს და მე პასტებს ფანქრებს და მაკრატელს და პატარა სახასავს დებს ხოლმე და მიაქვს ხოლმე. ტასო. ისუნა თავისი. ტასო დაჭდა უკვე მოეწყო სათამაშოდ. აი, ჩემი ყავა. ჩემი ფრანგული ყავა. გემრიელესია, იმართლა უგემრიელესია. ჩავყრი ახლა თორე ცალი ხელი დამეყრება, ჩავყრი და გავაგრძელოთ. ახლა მინდა გარეთ გაგახედოთ, როგორი ჩემი საყვარელი ამინდია, ზუსტად ისეთი სიმყუდროვეც რო იწევს, სახლი დავალაგებულია, ყველაფერი პროდუქტები დავახარისხე, ერთადერთი საჭმელი მაგასაკეთებელი და ექსოტა გვიან იქნება და ამიტომ ახლა მშვიდად დავლევ ყავა ზუსტად ყავის დალევის ამინდია, ნახეთ. ნახეთ როგორი ესეთი ამინდია მე რომ მიყვარს უბრალოდ აი ესეთი ამინდის ფერი მიყვარს მაგრათაც რო წვიმს ეგეც მიყვარს ერთადერთი სარეცხი არის რომელიც მაწუხებს რომ მინდა რომ გაშრეს და მე რა ვიცი მე უწვიმე რამდენი წუნდა აი ესეთი საჩემო ამინდია გარეთ ესეც ჩემი უმაგრესი ყავა აი ნახეთ და მე თქვენ ახლა სურნელს ვერ გადმოგცემთ აი ეგ მაწუხებს თორე მეტა იცოდეთ როგორი სურნელი ტრიალებს აი ხა აქ და ამ ყავას მივირთმევთ ხილთან ერთად, ნახეთ, როგორი ნალექი აქვს, კაფე აქვს. და გემო როგორი აქვს, მაგაზე აღარ ვლაპარაკობ, აი საოცრებაა და ეხა ერთ სულიმა გემრიელა დავლიო, იმიტომ რომ უკვე თითქმის მოსაღამოვდა და მე ჯერ ყავა ვერ დავლიე. ამიტომ წავედი ხა ყავას მივირთმევ და მე გავაგრძელოთ.